COVID პანდემიის დროს მედიკოსები თვლიდნენ, რომ პირბადე ვირუსისაგან დაცვის ერთ-ერთი მთავარი საშუალება იყო. მიმდინარე წლის მაისიდან კი ნიღბის ტარება სავალდებულო აღარ არის და ქუჩაშიც ადამიანებს პირბადით ნაკლებად შეხვდებით. ამის მიუხედავად მოსახლეობის ნაწილი თვლის, რომ ვირუსებისაგან თავის დასაცავად მისი ტარება აუცილებელია. კი, პირბადე კარგია, მაგრამ ახლა არ მიკეთი. აუცილებელია, მაგრამ არ ამგონია, რომ ვიცავდეს. იშვიათად. აუცილებლად გვიცავს ნამდვილად. აუცილებელია პირბადის ტარება? კი, აუცილებელია. ჩემი აზრით აუცილებელია გენაცო. სავალდებულო აღარ არის, თორე სასურველია, რომ ზამთრის პერიოდში ვირუსებია ბევრი და გავიკეთოთ ყველა. კი, აუცილებელია. ნამდვილად აუცილებელია. ერთმანეთს გაუხსნებს პირველ რიგში. ბატა კიმიკეცია და ვიყენებ და ნამდვილად საჭიროა დღევანდელ დღე. დღესობით, იმიტომ რომ ამდენი ვირუსი და ინფექცია მოდებული. აი ხა გარდ გამოვედი ცოტა სუფთა ჰაერზე, შესაბამისად მოიხსენი და ისე შიგნით დახურულ სივრცეში ვიყენი.